რისი თქმა სურს და ვერ გეუბნება? რისი თქმა სურს და ვერ გეუბნება? ოხ, იმდენი რამის თქმა სურს. პირველ რიგში უნდა რომ გული გადაგიშალოს, რაც თავის ცხოვრებას ანათესაოს, რაღაცა წინაპრებს ეხება, ყველაფერი რაც ეხება წარსულს. ეს პირველი რაც უნდა თქვას, მაგრამ ამაზე თავს შეიკავებს, რა თქმა უნდა. თუმცა ერთადერთი რისი თქმაც სურს და არ გეუბნება, ძალიან ენატრები იხსენებს ეს ადამიანი ძველ დროს. რა თქმა უნდა, ძალიან სასურველი ქალი რომ ხარ მისთვის და იწვის ამ სურვილებში და საოცრად ეფექტური და კარგი ხარ, ამაში ეჭვი არავის არ შეეპაროს, თუმცა რამდენად იტყვის თუ ამასაც ესეც საკითხავია. გეგონება რომ ამ ადამიანმა არ იცის ნორმალური ლაპარაკი და ზუსტად როგორ ისაუბროს და გადმოსცეს ის სურვილები, რასაც აღძრავ მასში.